ვეტოს ან დაკავშირებ რაც შეიძლება პრეზიდენტს ვეტოს. ეს არის დემოკრატიული პროცესი. ეს რა თქმა უნდა არის პრეზიდენტის გადაწყვეტი. რამდენად ვეთანხმებით, არ ვეთანხმებით, ეს ჩვენი საქმეა და ჩვენი ასე პირადი შეხედულებაა, მაგრამ რა თქმა უნდა მე ჩემი პოზიცია მაქვს, მაგრამ კიდევ მეუბნება, ეს არის პრეზიდენტის ასე ვთქვათ კომპეტენცია და მისი გადაწყვეტილება იყოს, რომ რა თქმა უნდა, ისე როგორც სხვა ვეტოები დაუძლიეთ, ამ ვეტოსაც დაუძლებთ უპრობლემოდ.